გამორჩეველი მოვა და აფიქსირებს თავისუფალ არჩევანს და მე გამიმარჯვე. მაქვს ამის სიმედი, თავისუფალი არჩევანის სიმედი მაქვს და ხმა მივეცი განსხვავებულად პარლამენტში. მივეცი ხმა საქართველოს მომავალს და გამარჯვებულ ძალას, რა თქმა უნდა. ყველა გამარჯვებული იქნება სამართლიანად გამარჯვებული და იქნება ეს ადამიანები, რომლებმაც დაიმსახურეს ეს გამარჯვება. რა თქმა უნდა, გამარჯვებას და მე ვფიქრობ, რომ ეს გამარჯვება ალბათ ყველა ოლქში მიღწეული იქნება და ქართული ოცნება მოიპოვებს კონსტიტუციურ უმრავლესობას. პირველი საქართველოს, ასევე ჩემი ქალაქის ინსტიტუტი. ეს არის ჩემი იდეა. და რაში გამოიხატება, ამას გამარჯვების შემთხვევაში აღვნიშნავ. შეიძლება და უფრო აქტიური მობილიზაცია გაუკეთებინა. დღევანდელი დღე ამის მანიშნებელია და ფაქტია და ვიმედოვნებ, რომ დღესაც თავის ღირსეულ სიტყვას იტყვის ჩვენი მოქალაქეები და შესაბამისად მისცემენ ხმას 51.